ქსესტაფონის არქივში იცავენ სამ საბჭოთა ალბომს. ეს ალბომები სავსეა გმირების პორტრეტებით ქალაქის ინდუსტრიული წარსულიდან. თაბუკაშვილის ახლანდელი თამარ მეფის ქუჩის ერთი უღიმღამო ფოტო ვიპოვნეთ მხოლოდ. მაშინ რას წარმოიდგენდნენ, რომ ეს ქუჩა ქალაქის ეკონომიკის მთავარი მაგისტრალი გახდებოდა? არქივი არ ინახავს ამბავს ესტაფონის უახლესი ისტორიიდან, როცა მუშათა ქალაქი ყავის ქალაქად იქცა. ორიათასად წელს თამარ მეფის ქუჩაზე პირველი ყავის ჯიხური გახსნეს. ზესტაფონის ლავაცების დაკეტილან ჯერ კიდევ ღია, მაგრამ ცარიელ კაფეებში მაინც აქვთ იმედი, რომ დასავლეთისა და აღმოსავლეთის დამაკავშირებელ ახალ მაგისტრალზე, რომელიც ზესტაფონს აცდა, ახალი სავაჭრო ტერიტორია გაჩნდება. მაგრამ დაზუსტებით არავის უთქვამს, დაიტევს თუ არა ეს ადგილი ამ პატარა სახაჭაპურეებსა და ყავის ჯიხურებს. პრინციპში ერთ თლიან ქუჩას, რომელიც ზესტაფონის ეკონომიკის თვითორგანიზებულ ცენტრად იქცა. ქეთინო, გამარჯობა. ხვარ დაუტოვებია. ხვალ. ეს რა გავხსნათ, აქ არ ვიცოდი. გამარჯობათ. ეს რატო იყო დაკეტილი? ნაცხობები რა გაქვთ? იმერული ხაჭაპური, იმერული ლობიანი, ფენოვანი ხაჭაპური, ფენოვანი ლობიანი. ახაცაც ამზადებ, მაგრამ მომხმარებელი აღარ ყავს. ლატარიო ვკრიბავთ, ლატარია არ გეთამაშნია არასოდეს. შევკრიბავთ 11 ადამიანს. ახლა გაჭირებულები არავინ არ მყავს. ყველა არის ამათი ისინი რა, უფროცები. ვისაც საშუალება, ვისაც არ და მე ჩემი პენსიიდან და მე მეორადები მაქვს საერთოდ. ტი მეორადებს რო ყიდის პენსია ხო არ მეორადებ არ მაქვს მაგის გაჭირება, მაგრამ ის ერთიანი ფული მაინც გემრიელია რო აიღებ. აკნა გამოვლის მეშინი ავიძაღრიცის ხოლმე. როდი შველია ზესტაფოს ახლა რო ეშველა? იმდღე ჩეული იმაში გამგეობაში რო ვიყავ 43 ობიექტის აღწერა არის მიტანილი გამგეობაში. თუ 48-დან 11-ია ქუჩაზე. სად წავიდა 27 ობიექტის თანამშრომელი. ვინც ხალხი მოვიკითხე, ვიცოდი რომ დაიკეტა ობიექტი. სად არის საზღვარგარეთში? სად არის იტალიაში? სად არის საბერძნეთში? აქინა კანიები ვიდია. იქიდან რომ მოდია. ეთი დრენკუნა то акитан сам шот и чиздан роботян хули хофте каргия нет асе касе гагвагвидзон холме масла мидзинебул кучас ვინიძინებდა ადრე აქ ისეთი ამბავი იყო. 10 წუთი ხან ცხობელს უნდა დასვენება ხანისა ხანისა და ერთმანეთს უშვებოდით, ყარაულობდით. მთელი ზესტაფონის სოფლები იყო დასაქმებულები, გოგოები, მცხობელები, მიმტანები.
ზოგი კარგ ყავას აკეთებდა. ზოგს მეორადები ჰქონდა, ზოგს პარფიუმერია და ჰქონდა. ისე კარგად იყიდებოდა ყველაფერი. შემოდიან პირველი თქმა ეს არის იყო რამე გოგო გუშინ, იმიტომ რომ გუშინია რომ ფლობელმა რამე არ თქვას და არ დავიკეტოთ და ო იმათაც უხარიათ რომ ეტყვით ვი იყო მუშაობა, ვი მართლა რა კარგია. იქნება რამე იყოს ამზამთარში ვიძახით და იქნება გადავაგოროთ ამზამთარში რომ უმუშევრები არ დავჭით სახში. აქ იმხელა ნაკადი დარჩა უმუშევარი, ალბათ შეეშინდათ რომ ხალხმა ანგზა არ გადაკეტოს არაღაცაო და ხალხს უთხრეს რომ მალე გაიხსნება ობიექტები. როგორ ყოს ახლა ვინ რას გავიგებდით ჩვენ? 5 საათიდან ისეთი მარტოსულობა და ისეთი შიში გამოდიოდა უბნიდან, ხასნარი ჩიტების ხმა და ის წამოვიდა, რომელიც ჩიტის ხმაკსად იყო. ჩიტის ხმას გაიგონებდი აქ? მის მერე დარჩა და დარჩა ასე. აქ არ ცხოვრობდი რა. მეც ასე ბავშვობაში და მე უფრო იშვიათად ჩამოდიოდი რა. ვერ გამიყავ გერმანიაში, ავსტრიაში, ევროპაში ასე. ჩემი სამეგობრო წრე 90% იქით არის. დანარჩენი 20 აქეთ არის. ამბოლოს ავი 2 წელი ვიყავი. ეხლა ჩამომედი, აი ესე მიდიოდი.